რამდენიმე პოსტი ვნახე Facebook ჯგუფებში და არა მხოლოდ კითხულობენ გოგოები ინფორმაციას იმ შესახებ, რომ ფილერები საიდან შეიძლება გამოიწერონ, სახლის პირობებში როგორ უნდა გაიკეთონ, ვიღაცები იკეთებენ სახლის პირობებში და უდევთ რაღაც შედეგები, რომ აი ესეთი შედეგი მაქვს სახლის პირობებში გაკეთებული, ვიღაცებს აქვთ ძალიან ცუდი შედეგი, ვიღაცებს ნორმალური. მოკლედ, არ აქვს მნიშვნელობა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საშიში ქმედება, რაც შეიძლება რომ გააკეთოთ და გთხოვთ უბრალოდ ნოიზავთ ამას. არ ვარ ამ დარგის პროფესიონალი, მაგრამ მართლა არ ჭირდება არაფერი პროფესიონალობა და დიდი ფილოსოფია იმას, რომ ამან შეიძლება უმძიმესი ჯანმრთელობის გართულებები გამოიწვიოს. არ ღირს უბრალოდ ესეთ უდიდეს და უსაშინლეს რისკზე წასვლა. საქართველოში ისედაც ძალიან ბევრი პროფესიონალი, ვისაც მართლა ძალიან სიღრმისეული ცოდნა აქვს, კოსმეტოლოგი ამ მიმართულებით ისედაც ძალიან ბევრი არ გვყავს და ვინც გვყავს უბრალოდ გთხოვთ მაგას მიაკითხეთ და ჯობია რომ ცოტა მეტი თანხა გადაიხადოთ და საკუთარი ჯანმრთელობა არ დაიზიანოთ, ვიდრე სახლში გაიკეთოთ და მართლა ღმერთმა იცის რა შეიძლება დაგმართოთ არაჰიგიენურ, არასტერილურ გარემოში რაღაცა ChatGPT-ით ნასწავლი ფილერის სახლში კეთება. და მეტი რეგულაცია გვჭირდება ჩემი აზრით საერთოდ ამ კოსმეტოლოგიის ამ მიმართულებით, რამე აუცილებლად მოსახერხებელია და აუცილებლად საფიქრალია სახელმწიფოს მხრიდან იმაზე, რომ არ შეიძლება ისე ყოველი მეორე ადამიანი კოსმეტოლოგი იყოს და ყოველი მეორე სახლის პირობებში რაღაცას იკეთებდეს, მაგრამ მოკლედ სანამ ეს ყველაფერი დარეგულირდება, უბრალოდ ცოტა მეტი სიფრთხილით და არ დაიზიანოთ საკუთარი ჯანმრთელობა რაღაც გაუგონარი ფილერის გამო.